ლეიბორისტულ პარტიაში შექმნილი სპეციალური კომისია, რომელიც ედუარდ შევარდნაძის მოღვაწეობას იკვლევს, ახალ მასალებს აქვეყნებს. პარტიის ლიდერის პაატა, ჯიბლაძის თქმით, 2002 წლის 11 მაისს შევარდნაძემ, ელმავალმშენებელი, ქარხანა 15000 ამერიკულ დოლარად, ვინმე, ზურა, ცინცაძეს მიჰყიდა. სინამდვილეში კი მისი ფასი გასილებით მეტია. ჯიბლაძის თქმით, ეს იყო კორუფციული გარიგება, რომლის შედეგადაც ელმავალმშენებლის 3000-მდე თანამშრომელი დაზარალდა. ლეიბორისტები მოუწოდებენ პროკურატურას დაინტერესდნენ ამ ფაქტით. საწარმო სამეცნიერო გაერთიანება ელმავალმშენებლებისა გადაეცა ვინმე ცინცაძეს საერთო ღირებულებით 155000 ამერიკული დოლარის ოდენობით. ეს იყო სასაცილო ციფრი. მეგობრებო, თქვენ იცით, რომ ელმავალმშენებელი მინიმუმ 9.5 მილიარდი დოლარის ღირებულების აქტივებს ფლობს. მე მოუწოდებ საქართველოს დე ფაქტო პრეზიდენტს, რომ დაძდეს იქ 6 თეთრისთვის თუ 30 თეთრისთვის პატარა ბავშვებს და 6-8 წლიან ციხეს აძლევს. დაინტერესდნენ ამ მასალებით, რომლებიც საკმაოდ წონადია და დაკითხონ შევარდნაძე.